Batumis Dinamos prezidentis Shuli dakavebulia Guramberidzes tsetsxsasroli iaragis ukanono shenakhvat arebase davebien. Dakavebulis mama Archil Beridze garda Dinamos Batumis prezidentobisa. Samshenoblo biznesita dakavebuli da mis mflobelobashia ramdenime developeruli kompania. Formula Archil Beridzes telefonit esaubra. Is Shulis dakavebis detalebze arsaubrups. Va biznesilebis gacheva, ris biznesilebis gacheva. Saidan modis ege informatsia da. Დაპირისპირება სავარაუდოდ ფინანსურ წელებს უკავშირდება. Გავრცელებული ინფორმაციით, არჩილ ბერიძის სამშენებლო კომპანია ლამინსა და სამშენებლო კომპანია დიოს ჯგუფს შორის მოხდა ფინანსური დავა, რასაც მოჰყვა კონფლიქტი და გარჩევაში გურამ ბერიძე ჩაერთო. Is Batumshi ერთ-ერთი სასტუმროს მიმდებარე ტერიტორიაზე დააკავეს. Საკითხზე არ საუბრობენ დიოს ჯგუფში. თქვენგან გავიგეს ყველაფერი ინფორმაცია და მე არაფერი არ ვიცი. Mă descălăgă la fel, iar mătură, cum e în gaură, e გავრცელდა ინფორმაცია, რომ კომპანიაში წილების დათმობა მოსთხოვეს არჩილ ბერიძეს. Სწორედ ამას მოყვა საქმის გარჩევაში მისი შვილის, გურამ ბერიძის ჩართვა და დაპირისპირება. ფაქტს დაკავებულის ადვოკატი უარყოფს. მისი განმარტებით ბერიძე მხოლოდ ცეცხლსასროლი იარაღის შეძენა შენახვა ტარებაშია ბრალდებული და დაკავებას წინ არავითარი კონფლიქტი არ უძღოდა. კონფლიქტი საერთოდ არ ყოფილა, ეს საიდან მოგავდეს ინფორმაცია, ეს კონფლიქტი საერთოდ საუბარზე მოდი. Ამ კონფლიქტი არ ყოფილა. Მე ვერაფერს ვერ გეტყვით, გაგაზომებოდი. გახშირებულ კრიმინალურ შემთხვევებსა და ქუჩურ გარჩევებზე საუბრობს ბათუმში ოპოზიცია. მათი თქმით, ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში იმატა როგორც ბიზნესის არაკანონიერი გზებით მართვის ფაქტებმა, ასევე უკანონო იარაღის ტარების შემთხვევებმაც. Ისვებული აქვს ეს პროცესი გამომდინარე იქედან, რომ ოდესღაც ამ ქუჩური გარჩევებითაც რაღაცა ფონს გადის ერთი მხარე და ეს ერთი მხარე, რომელიც გავა, შემდეგ იცის ქართულმა ოცნებამ, რომ მისი შემომწირველი გახდება, არჩევნები მოდის, არჩევნებზე რაღაცა შემომწირველი იქნება მის და ამ შემოწირულობებით მისული თანხა ქართულ ოცნებაში გამოყენებულია საბოლოო ჯამში, როგორც ვიცით, არჩევნების მოსაგებად რაღაცა მოსასყიდა და ჩვენ გვახსოვს ბევრი რაღაცა ამ მართლა უსახური ქართული ოცნები და რასაც ეწირება ის ბიზნესი ის ახალგაზრდებიც და ეწირება ყველაფერი რაც ღირებული არის ამ ქვეყნისთვის და მე ვფიქრობ რომ 2024 წელს ზუსტად აი ეს მავნებლური ქართული ოცნება უნდა დასრულდეს იმისთვის რომ ის ახალგაზრდებიც აღარ შეეწიროს ბიზნესმას მართლა ამოისუნთქოს ბათუმის დინამოს პრეზიდენტი ქართულ ოცნებასთან დაახლოებული ბიზნესმენია რომელიც წლებია მართველი პარტიის შემწირველია არჩილ ბერიძის შვილის გურამ ბერიძის დაკავების ფაქტზე საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლით და დაკავებულს წინასწარი ორთვიანი პატიმრობა უკვე მიესაჯა.